გვაქვს მამულის შვილებს ხმალი ვიყიდოთ მტერს რომ დაუხდეთ ისეთი ჯიპით უნდა მოვიდეს რომ ჩემს iPhone switch-ი მოვხდეთ ნატოც კარგია რუსიც კარგია გამოიცვალეს 7 პარტია თუ გინდა კიდევ 7 გამოვიცვლი ეგ არის ნახტი დემოკრატია დაიძინე გაიღვიძე დავე და ბევრი ჭამა მერე ერი დღე და ღამე ფიქრობს გვეშველე ბარამე ერთხელ საქართველოში გვეშველე ბარამე ერთხელ საქართველოში შანსი არ არის გლავს სახრელი თამოიყვანს ენა ტკბილად მოუბარი ფისო პოტკოველი კახეთი, იმერეთი, გურია და სამეგრელო, ყველა ჩემი სამშობლოა, საყვარელი საქართველო. დიახ, როგორც მიხვდით, დღეს ფისო ბოტკოველის ჩურჩულებში ერთმანეთს სხვადასხვა კუთხის შვილები შეეჯიბრებიან. ქართლი, აჭარა, ხევსურეთი, კახეთი, თუშეთი, იმერეთი. ერთი, ორი, სამი, დაიწყეთ! მაშასე, როგორც ხედავთ, გაიმარჯვა სონეთმა, მიბრძანდით! მოიგეთ, მაშას ადამე გაქვთ უფლება, უთხრეთ მაყურებელს ის, რისი თქმაც გსურთ. სვანმა იყიდა, მაგრამ უნდა გაიგუდა. მერაბას და არმენას დედებს თითქმის ყოველ დღე ასლოკინებთ, გარდა კვირისა. კვირას პროფილაქტიკა ისვენებს. აი გამარჯობა მიცანი ვერა ერთი კვირის წინ ვიყავი ვაი კერდი ვერიცანი ვერა და ფეხები ვერიცანი ეგ ერთი ფეხია ფეხები აბა კარგად დააკვირდი ვაი ვერა ვცნობ იცი ლურჯი აუდი გახსოვს? ვაი. მარცხენა პაჩენიკი ქონდა ჩაშლილი. შედალოცილო ეგრე დაგეცხურა რომ მარჩევნიკი ლურჯი აუდი. აიცი ისე კარგად გააკეთე მანქანა. მინდა რომ სამაგიერო გადაგიხადო და შეიძლება? შეიძლება კი არა სავალდებულოა. ხო? ვაი მე ეს რარი მოგწონს? ხო, მოწონს რა, ძალიან. და სექსუალური ვნებები აგიშავა. ვაი, აშლილი მაქვს. აგიშავა. ო, და ვაი, მინდა ბალათირო, რა გავაკეთო ჩემ ადგილზე, ეგრე გააკეთებ. მოდი. გახვიო. გახვეული. ო, გახვეული. ოკეი, მოდი. ვაი, მოწონს? ძალიან. აი ბურთი მაკელში ვაი მინდა კი არა ძალიან გინდა ძალიან გინდა ვაი მე მინდა ბაბა რა მინდა ვაი მაიცა შვაგზაში მტოვე ფეგ რა არის რად გაჩერდი აი ასე დამტოვა შუაგზაში შენმა გაკეთებულმა მანქანამ ვაი მე კარგად ბრძანდება ეზე მატლე როზნომანეკლა გუშნო თამკლა ეკა ძაბანაძემ გველი შეაცდინა და ვაშლი აჭამა. დიახ, თქვენ ახლა სუსტად იმყოფებით იმ ადგილას, სადაც 100 წლის წინ ცხოვრობდა და მოღვაწეობდა პირსისხლიანი ტირანი ეკა ძაბანაძე. ადამიანი, რომელმაც 450,000 ოჯახი დაანგრია, 75,000 უვადო სესხი გასცა და 100,000
1000-ზე მეტი ადამიანი მიიყვანა თვითმკვლელობამდე, აქედან 20,000 ზღვის მკვლელობამდეც. დიახ, სწორედ ეს გახლავთ ადამიანი, რომლის გარდაცვალების შემდეგაც სტალინი გვრიტად შერაცხეს, იმიტომ რომ სტალინი ეკაძაბანაძესთან შედარებით მართლაც რომ გვრიტი იყო. სწორედ ამ ადამიანმა დაუდო საფუძველი ქვიშის ჭამას. სწორედ ამ ადამიანის დამსახურებაა, რომ თქვენ დღეს ხეებზე ცხოვრობთ და აღარ გაქვთ სახლები. სწორედ ამ ადამიანის დამსახურებაა, რომ ქორწილებში მაკარონს მიირთმევთ და არა საჭმელს. თუ გაქვთ რაიმე კითხვები, მე დიდი სიამოვნებით გიპასუხებთ. თუ შეიძლება, მე მაქვს ერთი კითხვა. დიახ, გისმენთ. თუ არის ცნობილი რაიმე წყაროდან სინამდვილეში როგორ გარდაიცვალა, ანუ როგორ ჩაძაღლდა ქალბატონი ეკაძაბანაძე? როგორც ისტორიკოსები გვამცნობენ, არსებობს ორი ლეგენდა იმის შესახებ, თუ როგორ გარდაიცვალა ეკაძაბანაძე. ერთი ვერსიის თანახმად ეკაძაბანაძე გარდაიცვალა სწორედ იმ მომენტში, როდესაც 6 წლის ბავშვს უვადო სესხი დაუმტკიცა, ხოლო მეორე წყარო, რომელიც უფრო რეალური და სანდოა, ამბობს, რომ ეკაძაბანაძე დღემდე ცოცხალია, იგი უბრალოდ თავს იმკვდარუნებს და ელოდება შემდეგ კლიენტს, რომელიც მას სესხს მოთხოვს. აქვე მინდა ავღნიშნო ერთი ფაქტი, რომ სწორედ ეს ადამიანი გახლავთ ის ტირანი, რომელმაც მოგვისპო წარსული, აწმყო და მომავალი. ეს შემიძლია გაჩვენოთ კალამი, სწორედ ეს გახლავთ კალამი, სამწუხაროდ მე არ შეიძლება ფოტოების გადაღება შეხება ეგზემპლართან არ შეიძლება. სწორედ ეს გახლავთ ის კალამი, რომელმაც დაანგრია ამდენი ადამიანის სიცოცხლე. ახლა გარეთ წვიმს შეგვიძლია გავიდეთ და ჩვენი ექსკურსიის ფარგლებში ქვიშის წვნიანი მივირთვათ. არა, სურათები არ გადაიღოთ, ძალიან გთხოვთ დაიცავით წესები. იგზავნით. და უკაცრავად რაღაც მაინტერესებს. ანუ აქეთ დიახ. აქეთ არის ხო? აქეთ არის შემდეგ მარკეტინგის დეპარტამენტი. დიდებულო, სესხის აღება მინდა. დიდი ხანი გავხდით ბრძანებელო. გაბედა ჩემი გამახორცება. ეს მე ვარ ბრძანებელო. დიდი ხანი ხომ არ გავხდით. დიახ. ბრძანებელო. უკვე მოიპოვე რამოდენი ადამიანის პირადობა. შეგვიძლია ახლა დავიწყოთ მათი გამწარება. ბრძანებელო. ეკაძაბანაძის ერატაი! დაჯექი სესხი აიღე. როდესაც კოლუმბი ინდოეთს ეძებდა, ის შემთხვევით აღმოჩნდა გვერდზე სოფელში, სადაც მცირე შელაპარაკება მოვიდა სოფლელებთან, რის გამოც გიჟმა ომარამ მას იმხელა დაარტყა, რომ ამერიკაში გადააგდო. ასე აღმოაჩინეს ამერიკა. უფროსი კი ხარ, მაგრამ პირადულში არ უნდა ჩაერიო. უნდა არც უნდა ჩაერიო. მაშინ სად არის ჩემი ცოლი, ამისა? ჩემი გეკითხება ბიჭო, ჩემი ცოლი სად არის, მე წავალ. თქვენი ნერვიულეთ, აბა. გეტია. იკეთეთ. ხო? მაიცა კაცო.
სად მიდიხარ ეხა შენ, პირადულში ხო არ ჩავერევი, აბა გელოდი. ხედავ რა საზრიანი და როგორ ხავა. საზრიანი კი არა ბიჭო. კარი ღია დამიტოვეთ. საზრიანი კი არა ბიჭო. შენ მიგეკითხება ბიჭო, სად არის მეთქი ჩემი სული? ჯერ მიჭალი სად არის მე? მითხარი თორე დედას ოფისზე ვარ გესული სული მითხარი მეთქი. დეცრი და კაი ჭიჭა დედაიჭი. ამას უყურე, წამოვამერჩი გარეთ გავიდეთ. გარე დედა დამამინდა, ბიჭო, აქ არ გაგვიბარდა სუფოს რამე არ გაუფუჭოთ, გაიგეში. მიდი, კარგი, მომი. ბორდელმა კალიფორნიამ გაზეთ ფაფხურა ერს უჩივლა იმის გამო, რომ ამ უკანასკნელმა მთავარ გვერდზე დაწერა სტატია სახელწოდებით ბორდელ კალიფორნიაში კაცები მუშაობენ. კალიფორნიამ ეს პროცესი წააგო. რაიგე? რა? თინას პლასტიკური ოპერაცია გაუკეთებია ქალო. კერდი გაიდი და? არა, თვალები დაიწვრილა და მუშაობა აქ ხო? აი რა გოგოებო რა, თინა არის არაპროფესიონალი, მაგას კონკურენტად როგორ განიხილოთ? ვაფშე რას ერთშით რა? აი რა გინდათ რა, პროსტა ვერ ხვდები. მეძავი რო ფონოგრამაზე იყვნესებს, ის მეძავია? აი, მოდი, ნახეთ, რა პირობებში მუშაობენ ქალები, ნახეთ. მე უნდა დავიცვა ამათი უფლებები. ვინ არის ეს? უკაცრავად, მაგრამ ან ვიხართ, ან საერთოდ რა გინდათ და რატო შემოვარდით? მე ვარ მანანა ფემინოვა, ქალთა უფლებების დამცველი, არასამთავრობო ორგანიზაცია კაცების დედაცის ორგანიზატორი. ნურეშინიათ გოგოებო, მე დავიცავ თქვენ უფლებებს. დავყედავ გილიოტინას, თვითონ სასტუმრო კალიფორნიას მოეწევ. გენაცვალე რა გაწინეს. კაცია კამერა! რა მეშვაფ საგმიშვებს საწამკეთ? ჩემ შვილებს წვირი მაგაზაცინეთ? აი დამშვიდობ მუშაობას. ან მუშაობას გვაწყებინებ? ხელფასი მოიცა ერთად. ხელფასი რამდენი გვექნება გენაცვალე? აბა შეხვდა ვარი 2 დღეში შოულობ 600-ს ქალბატონო. კაცია კამერა. დიახ. თვეში რამდენი შოუ? 2000 ლარს. თვეში 2000 ლარი? მინიმუმ 2000 ლარი, დიახ. აი უსასევა. რა ხდება რა, არ არის დღეს მუშაობა? 7-8 საათის მერე მოვლენ. შენ არის დარდო. ერთხელ ბუკრიეკინმა ოპერაციის მიმდინარეობის დროს 9-დან 9 აიღო და საკუთარი პარა გახიშტა. გისმენთ რა ხდება? გული მაწუხებს ექიმო. კაიგაც. უფრო კონკრეტულად რომ მითხრა არ გინდა? აი ამდენ გაჭირვებას რო ხედავ. რა გული მტკივა. აი როცა ვხედავ ქუჩაში მოხუც ქალბატონს, რომელსაც ქუჩაზე გადასვლა უნდა და აქეთ-იქეთ უმწეოდ იყურება იმის მოლოდინში, რომ ვიღაცა მას გზაზე გადაიყვანს. აი ამის შემხედვარე გული მტკივა ექიმო. აი როცა ვხედავ ახალგაზრდა ადამიანს, რომელიც იმის გამო რომ ლუკმაპური არ აქვს, სახლი არ აქვს, სამსახური არ აქვს, ქუჩაში მოწყალებას ითხოვს, რომ დღიდან დღემდე თავი გაიტანოს. აი ამის შემხედვარე გული მტკივა ექიმო. აი როცა ვხედავ პატარა მშიერ ძაღლს, რომელიც ასევე მშიერ მტრედს პურის ნამცეცის წასართმევად მისდევს, რომელიც იმ მტრედმა მთელი დღე უნდა იყოფინოს. აი ამის შემხედვარე გული მტკივა. აი რაღა შორს წავიდე, აი შენს კაბინეტთან, როცა დავინახეთ 15-16 უფრო მეტი ადამიანი ზოგს რა უჭირს, ზოგს რა აწუხებს, 1000 პრობლემა აქვს, ვეღარ გაუძელი, გული ამტკივდა ამის შემხედვარე. აი ასე ავიფარე ხელი და ისე შემოვედი კაბინეტში. ერთი წუთი. გული მტკივა ამდენი გაჭირვების შემხედვარე. გული. თუ შეიძლება ჩემს კერო შემოტრიგი ჩემო კარგო. მოგდი ერთი წუთი ეს ხელი მიადე თუ შეიძლება. დაიჭირეთ კი გავუშვით საკმარისია. ეს ხვირზე ის ვთქვით. მოდი ეს რაღაც გავაკეთოთ. ეს ხელი დაიჭირე, აი ეგ დაიჭირე. მოდი ახლა თქვენ წაბზანდით და აი ამ ყველაფერს რო ვეღარ დაინახავთ, შესაბამისად გულიც აღარ გეტკინებათ, ხო? აღარ მეტკინება. აღარ გეტკინება, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ვეღარ დაინახავთ და აქეთ თუ შეიძლება აქეთ მოგზანდით. გამარჯობა. აქეთ მოგზანდით. აი აქ თუ შეიძლება. აი სკამი დავზანდით. იყოს არ ვერ მინდა. ვერ გინდათ? ვერა. ხო, კი ბატონო, როგორც გინდათ, მაშინ თუ ვერ გინდათ, როგორც გინდათ. აბა რა ხდება, როგორ მიდის საქმეები, გამოიღო შედეგი? ნაწილობრივ ექიმო.
და ნაწილობრივ რატო არა? რავი, გული აღარ მткиვე იქ. ძალიან კარგი, აბა? ეფიცები გული აღარ მткиვე იქ. ძალიან კარგი. რაც ამ ხალხმა მიხვდა რომ ვეღარაფერს ვეღარ ხედავ. აბა? ტრაკი მткиვა იქ. სტიუმ და ჯეიმსმა თბილისის ანძა გადაჭრეს და მანქანების დიფერებად გაიგეს. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს ონლაინ ოპტავეი მაღაზია განსაკუთრებული გადაცემით გიბრუნდებათ. რატომ არის დღევანდელი გადაცემა განსაკუთრებული, ჯეიმს? იმიტომ რომ დღეს ჩვენ სტიუ გავყიდეთ ნივთს, რომელსაც ძალიან ბევრი ნივთი მოყვება საჩუქრად. ფაქტობრივად დღეს ერთი ნივთის ფასად 3 ნივთს გავყიდით. მაშასე, თქვენ წინაშეა Hard Pain Universal 5. სხვა პასტის გულებისგან განსხვავებით, Hard Pain Universal 5 შეგიძლიათ გამოიყენოთ ბევრი დანიშნულებით. მაგალითად, მას თავზე შემოახვევთ Higgin Paggers ბამბას, რომელსაც ჰიგიენური დანიშნულებით გამოიყენებთ. ბავშვის სათამაშოებში ბევრი ფული გეხარჯებათ? უყიდეთ თქვენ ბავშვს Hard Pain Universal 5. ჩემი ბავშვი მაგალითად აციაკეთებს ხოლმე სწიუ. უდიდესი სიამოვნება დამიჯერეთ. საყვარელი. დარეგეთ ეხლავე შეიძინეთ Hard Pain Universal 5 99 ლარად და 99 თეთრად და საჩუქრად მიიღებთ პასტის ბუდეს. კი, მაგრამ რა საჭიროა ბუდეს იუ? ალბათ ხუმრობ, ჯეიმს. დაუშვათ ბარში ხარ. შეუკვეთე კოქტეილი, ბარმენმა მოიტანა კოქტეილი, რომელშიც საჭრუპის ჩადება დაავიზდა. შენ უმალ იღებ პასტის ბუდეს და ამიდალევ. არა, ჯეიმს, არა. ამ ბუდეში ჩადეთ პატარა ქაღალდს და გაისვით ბარმენის მიმართულებით. და ბარმენს უმალ ახსენდება რომ კოქტეილში დაავიწყდა საჭრუპის ჩადება. გენიუსი ხარ, წუდა ვერ გიტან. და შენ გონი ამით ყველაფერი მორჩა? ჯეიმს, შენ მე მაოცებ, ნუ თუ კიდევ არის რამე? ხომ გითხარი, დღეს განსაკუთრებული გადაცემა გექნება თქო. თუ თქვენ დღესვე დარეკავთ, დამატებით მიიღებთ თავსახურს. ძალიან ხორცივ დამატებით მიიღებთ თავსახურს და ეს ნივთი საშუალებას მოგცემთ, რომ თავიდან აიდიდოთ ისეთი საშინელება, მაგალითად როგორიც არის პერანგის დასვრა. ჩემო ჯეიმს, რა სისულელია პერანგს ვინ დაეძებს? ასეთი ძვირფასი მელანის დაღვრა არაფრით არ შეიძლება. და იმე უკვე ხედავ რომ დარბაზში გამოჩნდა ადამიანი, რომელიც დაინტერესებულია Hard Pain Universal 5-ის ხილით. ძალიან მოგზაურობთ. გამარჯობა. ძალიან მომეწონა Hard Pain Universal 5 და მინდა შევიცინო. რა თქმა უნდა, ეს ძალიან ჩვეულებრივად შეიძლება. ეხლავე აქვე ჩვენთან პირდაპირ ეთერში. შეგიძლიათ ამ კონტრაქტს ხელი მოაწეროთ და ეს უნიკალური კალამი თქვენ გადმოგეცემათ. რატო ჩემო ეს ხომ არ წერს? თქვენი კალამი არ წერს? რა საშინელება ღმერთი ჯული ხატის წიუ. გადაიხადეთ დამატებით 50 ლარი და Hard Pain Universal 5-თან ერთად თქვენ მიიღებთ საჩუქრად Hard Pain Universal X, რომელთან ერთადაც თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ საქმიან დოკუმენტს მოაწეროთ ხელი. აჰა! ღმერთო რა ბედნიერება. ჩვენ ზრუნავთ თქვენ ბედნიერებაზე. როცა ტასომ მამამის სანჩიკა მიუყვანა და უთხრა, ეს უნდა იყოს ჩემი ქმარიო, ტასოს მამამ აიღო დიდი ბაწარი, ყულფი გაუკეთა, თავი გაუყარა და სასიძოს იქიდან აგინა. აუ სანჩიკ, ძალიან მაგრამშია და სადმე დაუსხდეთ რა. ცოტაღანი მოიცადე რა, რაღაც გუშინ რიას ბირი ხაქონდა ტიპებთან და მოვლენ ეხა გაუიასნებს მე და გუკა და იმენა სადაც მეტყვი შენ ჯანმრთელობას ვიცავ იქ დაოჯდებით. ხალი პაყუთიც არა გქონდა და ისი მორე მე ოკაპიკოთ მას. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. აშვები, თავა? სად არის თავანი ბიჭო? ომის მინე ჩემი ძმა ლაშას მამა გარდაიცვალა. და მოგვიანებით გნახავ. ვინ ლაშას მამა გარდაიცვალა, ბიჭო? ეს ზირკაჩოვში, რა? ლაშას მამა კი არა, ამაღამ გარდაიცვლები შენ. მე ფულს ვინ მოგცემთ? ფულს ვინ ჩამოგიტა, ძმა? მე გაიფება. ვინ გეკაიფება რა? რა სიწიმები, ბიჭო, რა? ერთი წუთი. ომის მინეს ბიჭებო, აქ ჩამოხვედით, გოგოსთან ერთად რაღაცა თავანზე ბაზრობ. მე ქალი ვარ, კაბიანი ვარ, ჯგუარ მომეკითხება, რომ წავიდე პოლიციაში და ეს ყველაფერი რომ მოყვეყა იქ, რა ხუპავთ ბიჭებს? ახალგაზრდა ბიჭებს? თუ რა თემაა ვაფშე? არ ვიცოდით ამათან თუ იყო. რა არისო, აჩივიდნი რაღაცაზე მეუნები რომ არისოდი? ვაფშე სამამის მინე ერთი წამი რომ გაშველებდით iPhone 6 გამიტყდა ჯიბეში რა.
მაჩვენი აბა ერთჩენი. სიტყვაზე არ მენდობი თუ როგორ არ ჩვენი? არ მენდობი სიტყვაზე? რა გენდობი? ხა ეგ აიფონის ფული ვისი ჩამოსატანია? თქვენი ჩამოსატანი არ არის? მოვიტანთ, ბენტიშენი რა XP-ი არ მედო ჯიბეში. XP-ი რა ჟესტია, მაგრამ აყუთი ხო ღირს რაღაცა. მომეცი ხა ის ფული და მე დაიაბარაკეთ რა ცალკე რა რაღაცა თუ კიდე სალაპარაკო თუ რამე იქნება მომეცი ხო? ეხა ათამდე დავითვლი და აქ აღარ იყოთ რა. აი, კარგად. ეს აიღეს პირადობა არ მჭირდება. მე არის წუწუნო რა. აცადე. წადი. მეტი შეაყოლე. წავიდეთ ახლა სადმე საჭმელო მოჭირდა. გიზი, ეს ვინარი? ეს ვამზე ცუდად არის. საჭიქ! ბუკა! აქ მაიტავდა რა! საქართველო მალე გაფრთხილდება შეისხავს არწივის ფრთებს საზე თეთრი მტრედი აფრინდება სიყვარულს მოგვიტანს ბევრს ღმერთი მოფეს სინათლეს ეს დღე მალე ინათებს საქართველო გახდეს ფლიანი ჩვენი გულების სიხარულით აენთება ყველა ქართველის ოცნება სრულდება ჩვენი გულების სიხარულით აენთება გვიხაროთ ეს მალე საქართველო გაფრთხილდება განზე არასდროს გამდგარა სამშობლოს დასაცავად ამდგარა ქართველი მებრძოლად დაბადებული სამშობლოსათვის თავდადებული თაბარი დროშით გადავიაროთ ავციოთ მაღლა ავა პრიალოთ თაბარი დროშით გადავიაროთ ავციოთ მაღლა ავა